დღეს სოციალური მეწარმეობის თემას მინდა შევეხოთ. ეს ცნება ძალიან ახალია და პრინციპში ბიზნესის კორპორაციული პასუხისმგებლობის ბიზნეს მოდელად ქცევას გულისხმობს. სოციალური საწარმოები, როგორც წესი, დიდ მოგებაზე ვერ გადიან და ხშირად დოტაციაზე ან გრანტებით ან კრაუდფანდინგის პრინციპით არსებობენ. ჩვენი ყურადღება ამ თემამ ზიურში მდებარე კაფის ირგვლივ განვითარებული მოვლენების ფონზე მიიქცია. თბილისში მზიურში კაფე უკვე 8 წელია, რაც სოციალური საწარმოს პრინციპით ფუნქციონირებს და ამ 8 წლის მანძილზე თავისუფალი და თანასწორი სივრცის რეპუტაცია და სახელი შეიქმნა. მზიურის კაფეს შიდა სივრცე 30-მდე ადამიანს იტევს. სანახევროდ შემოსაზღვრული ეზოც გაზაფხულიდან გვიან შემოდგომამდე თითქმის ყოველდღიურად სავსეა. კაფეში ხშირად ეწყობა კინოჩვენებები, საჯარო ლექციები, ვორკშოპები, შეხვედრები. 2015 წლიდან დღემდე მზიურის კაფემ 800-ზე მეტ ღონისძიებას უმასპინძლა. კაფე ყოველთვის ღირებულებების მხარეს დგას. იქნება ეს რუსული კანონი, თუ რუსეთ-უკრაინის ომი, თუ კაფეზე გადმოკიდებული ცისარტყელას დროშა თანასწორობის მხარდასაჭერად. 2021 წელს კაფე მზიურს 5 წლის დაბადების დღე, არც მეტი არც ნაკლები, თავად პოლ მაკარტნი მიულოცა. გულითადად ვულოცავ მზიურის კაფეს იუბილეს და წარმატებულ 5 წელს. გმადლობთ უხორცო ორშაბათის პროექტის მხარდაჭერისთვის. მრავალი წარმატებული 5 წელი. კაფე მზიურის დამფუძნებელი და მთავარი მენეჯერი ანა გუგუაძეა. ის იქნება ჩვენი პირველი სტუმარი დღეს. ამ რამდენიმე დღის წინ ანა მერიის ქონების მართვის სააგენტოსგან წერილი მიიღო. წერდნენ, რომ მერიას მიზანშეწონილად აღარ მიაჩნდა ამ უძრავი ქონების უსასყიდლო სარგებლობის უფლებით განკარგვა და რომ ადგილობრივი ბიუჯეტისთვის ამ ქონებას რაღაც სარგებელი უნდა მოეტანა. კანი ორგანიზაციისთვის პირდაპირი განკარგვით სარგებლობის უფლებით უსასყიდლო უზუფრუქტის ფორმით გადაცემა გაცნობებთ, რომ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის ქონების მართვის სააგენტოს, როგორც მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების განკარგვაზე უფლებამოსილ ადმინისტრაციულ ორგანოს, თქვენს მიერ შემოთავაზებული პირობებით აღნიშნული უძრავი ქონების უსასყიდლოდ სარგებლობის უფლებით განკარგვა მიზანშეწონილად არ მიაჩნია, ვინაიდან აუქციონის ფორმით შესაბამისი საპრივატიზებო საფასურით დროებითი სარგებლობის უფლების განკარგვის შემთხვევაში იგი განიხილება, როგორც თბილისის ადგილობრივ ბიუჯეტში თანხების მობილიზების საშუალება. რამდენჯერმე მოხდა ამ კონკრეტული კაფის ერთ ადამიანზე პირდაპირ წესით მიცემა, რაშიც მე მადანაშაულებდნენ და რა თქმა უნდა არ მინდა ეს თემა გახდეს სალაპარაკო, ვინც იქნება იგივე კიდევ ერთხელ მიმეორებს, სტატუსი იქნება იგივე შეუცვლელი. არსებობს ალბათ ადამიანები, ვისაც აქვს სურვილი იგივე პროექტი განახორციელონ, ამიტომ რომ არ იყოს რაიმე ჩემს წინააღმდეგ ან მერიის წინააღმდეგ გამოცხადებული იქნება აუქციონი და ვისაც სურვილი ექნება მიიღოს მონაწილეობა. მთავარი მოთხოვნა, რაც ამ ეტაპზე ანა გოგუაძეს თბილისის მერიასთან აქვს, ის არის, რომ კაფეს პროფილი და სოციალური საწარმოს სტატუსი არ შეეცვალოს. თბილისის მერი პირობას დებს, რომ ეს ასეც იქნება და ანა გოგუაძეს აუქციონში მონაწილეობის მიღებას სთავაზობს. კაფეს გასხვისება მოხდება იგივე სტატუსით, ანუ სოციალური სტატუსით და რა თქმა უნდა იგივე პროექტები განხორციელდება, რაც დღემდე ხორციელდება. არა, რა თქმა უნდა ეს იქნება ზუსტად სოციალური პროექტებისთვის განსახორციელებული. რა თქმა უნდა. სოციალური ადგილი ასე ადვილად არ გაქრება. ამ ტექსტით გამოეხმაურა პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი მზიურის კაფესთან დაკავშირებულ ახალ ამბავს. რას აპირებს ანა გოგუაძე მიერთდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ანა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში ცხადია, გვაინტერესებს რა ხდება კაფე მზიურის თავს. თქვენ როგორ აფასებთ და რას უკავშირებთ მერიის გადაწყვეტილებას აუქციონზე გაიტანოს კაფე? გამარჯობა, დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. არის მნიშვნელოვანი ახლა სწორი ინფორმაციის გავრცელება და მადლობა მედიასა, როგორც შეუდგავს თქვენ სოციალურ საწარმოს. ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი არის ის განცხადებები, რასაც მესმის ყველაფერი საერთო აიდია მას შემდეგ, რაც მოვისმინე მერის კომენტარი, იმიტომ რომ წელიწადში წერია, რომ ისინი აპირებენ აუქციონს, ხოლო მერი აცხადებს, რომ იგივე პირობებით გადაეცემა სხვას და ალბათ არსებობენ ადამიანები. მე მაინტერესებს, ვინ ადამიანები, ანუ ესე იგი, ვერ ხვდები კონკურსის ჩატარებას აპირებენ, ასევე კომენტარებში არ ქნება სიტყვა აუქციონი. აუქციონი თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ გულისხმობს ფინანსურ შეჯიბრს.
ამავდროულად ის ამბობს, რომ ეს შენობა გადაეცემა იგივე პირობებით სხვა. Და მან არის ის ჯერ ეს სხვა ვინ არის, შესაბამისად ალბათ კონკურსი უნდა ჩატარდეს, მაგრამ რა ტიპის კონკურსი ტარდება აუქციონის კუთხით, ეგეც ჩემთვის გაუგებარია. აუქციონი უნდა ჩატარდეს. ანა მე არ მესმის ანას ხმა შეფერხება გვაქვს როგორც ჩანს დაუბრუნდებით ცოტა ხანში ახლა მეუბნებიან რომ ისევ პირდაპირ ხაზზე ანა გისმენთ თუ შეიძლება რომ ხაც საიდან გაწყდა იმიტომ რომ აჩვენეთ რომ გაკლეთ ჩვენი კავშირი ხო ანა რა ხდება საუბრობთ იმაზე თქვენ საუბრობდით იმაზე რომ გაუგებრობა არის საერთოდ რა ფორმით მოხდება ამ ადგილის განკარგვა ხო ამ ეტაპზე ანუ თქვენ რაიმე დამატებითი კომუნიკაცია იმისთვის რომ თუნდაც აი ამ ფორმაში გაერკვეთ ამის შესაძლებლობა მერიასთან არ გეძლევათ ამ ეტაპზე ამ ეტაპზე ჩვენ გესმით? ისმის, შეგიძლიათ ისაუბროთ, ანა. გესმით, ხო? ამ ეტაპზე მას შემდეგაც ჩვენ მოვისმინეთ მერის კომენტარი. აბსოლუტურად გაუგებარი ხდება, თუ რა მიზეზით გვიჩერებენ ხელშეკრულებას, რა მიზეზით აღარცულ იყვნენ ამ პროექტის მხარდამჭერები, იმიტომ თავის დროზე ეს მათი მხარდაჭერითაც დაიწყო ეს პროექტი. ჩვენ პირველ ეტაპზე ვიტყავთ მერცან შეხვედრას, რომელსაც დაესწრება სოციალური საწარმოთა ალიანსის გამგეობის წევრები, იმიტომ რომ ერთის მხრივ გაუგებარია თუ ისინი აპირებენ აუქციონის ჩატარებას იგივე პირობებით გადაცემას სხვისთვის, სოციალურ მეწარმეებს შორის აპირებენ აუქციონის ჩატარებას, რომ მხოლოდ ჩვენ იქნებით სოციალური საწარმო და სხვა დანარჩენი იქნება ან ბიზნესი, ან კერძო პირები. ხო, აი ცოტა გაუგებარი არის, რას ნიშნავს გადავცემთ იგივე პირობებით და ამავდროულად ჩავატარებთ აუქციონს, იმიტომ აუქციონი მოგეხსენებათ, გულისხმობს ფინანსურ შეჯიბს. ხო, ანუ ვიც მეც გადაიხდის, ასე ვთქვათ, ისიგებს ამ აუქციონს. შესაბამისად, გაუკვეველია სრულად ჩვენთვის, აი, რას ნიშნავს საერთოდ ეს წერილი, ერთი წერია, კომენტარში სხვა რამეც ამბობს და მე მედი მაქვს, რომ ჩვენ უკვე მესამე დღეა ველოდებით პასუხს და მალე გამოვა ხაზზე მერის თანამშრომლები და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა რომ შევხვდეთ მათ. ანა, აი როდესაც ამ კაფეს ფეხზე აყენებდით, თქვენი მოლოდინი რა იყო, რომ მუდმივად ესე ვთქვათ გაგრძელდებოდა ეს ხელშეკრულება თქვენთან, როგორც მართველთან ამ კაფის მერის მხრიდან? ეს იყო მოლოდინი, რომ თქვათ აი არ დადგებოდა ისეთი ვითარება, როდესაც თქვათ აი ხელშეკრულება შეწყდა და ახლა სხვა პირობებს აყენებს, ესე ვთქვათ თბილისის მერი? მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შეერთ ხელშეკრულება იყო დადებული 2016 წელს პირველად, 4-ჯერ ჩავაბარეთ აუდიტის დასკვნა და შესაბამისად ყოველ წლიდან წლამდე ეს საწარმო ვითარდებოდა და აუმჯობესებდა მის შედეგებს, როგორც რიცხობრივად, ასევე თვითონ ხარისხის კუთხით. აქედან გამომდინარე ჩვენთვის მართლა წარმოუდგენელი იყო, რომ თუ კი ჩვენ ყველა ვალდებულება, ნაკისი ვალდებულება პირნაცვლად შევასრულეთ, რის საფუძველზე უნდა შეწყვილებოდა ხელშეკრულება. მოგახსენებათ, რომ სოციალური მეწარმეობა ეს არის ისეთი საქმიანობა, რომელიც გულისხმობს ცოტა სიღრმისეულ ცოდნას და ამავდროულად გამოცდილებას. და როდესაც მერი ამბობს, რომ ალბათ იქნებიან ადამიანები და იგივე პროექტებს გააგზავნებენ, რომელ პროექტებს, რომლებიც ჩვენ მოვიფიქრეთ და ჩვენ ერთგვარი ინტელექტუალური საკუთრება გახლავთ, ანუ ჩვენ უნდა ჩავაბაროთ მათ, ასე ვთქვათ, ჩვენი პროექტები და სხვამ უნდა მიხედოს, რატომ. ხო, აი რა ქმნის ესე ვთქვათ აი ამ გაუგებრობას ანა, რაც ახლა ხდება თქვენსა და მერიას შორის და ხელშეკრულება რამდენად დაგიცავთ ესე ვთქვათ ამ შექმნილ ვითარებაში?
ამ თქვენი შეკითხვა თავიდან საფუძვლად ვერ გავიგეთ ეს ანუ აი რა ვითარება მივიღეთ ესე ვთქვათ ანუ რეალურად თქვენ რატომღაც ჩათვალეთ რომ აი ამ სოციალური საწარმოს სტატუსის ფარგლებში უკეთესი იქნებოდა საჯარო პირებთან თანამშრომლობა ვთქვათ იგივე მერიასთან თანამშრომლობა ვიდრე ვთქვათ ეს ყოფილიყო ჩვეულებრივი ბიზნეს მოდელი ჩვეულებრივი ინვესტორი ვთქვათ გასულიყავით მაქსიმალურ მოგებაზე მიიღეთ მონაწილეობა აუქციონში და შემდგომ გამოგესყიდათ თქვათ ეს მიწა. ანუ რატომ ენდეთ უფრო მეტად მერიას და რატომ არ შეხედეთ ამას როგორც უფრო ბიზნეს პროექტს? რა სწულის სოციალური საწარმო სტატუსი თქვენთვის? სოციალური საწარმო სტატუსი სწულის იმას რომ ეს შენობა თავდაპირველად როდესაც ჩვენ დავიწყეთ ეს პროექტი იყო აბსოლუტურად დანგრეული და თვითონ პარკი იყო ამორტიზებული, მისი ინფრასტრუქტურა არანაირად არ შეესაბამებოდა და არანაირ სტანდარტს. ფინალურად გახსოვს ეს პერიოდი, როდესაც ადამიანებს ზიუში ჩასვლა ეშინოდათ, იმიტომ რომ აქ იყო საშინელი სიტუაცია. პროექტი განხორციელდა არაერთი საერთაშორისო თუ ადგილობრივი ორგანიზაციის და თავად მერიის მხარდაჭერითაც. და არა მხოლოდ ორგანიზაციებს, არამედ რიგითი ადამიანებიც იყვნენ. ჩართული რათა თანხის მობილიზება გაგუკეთებინა და აღუდგინა ეს შენობა და მისი გარშემო პერიმეტრი. სოციალური მეცნიერება იმიტომ აღიქციეთ, რომ ეს გახავთ ბიზნეს საქმიანობა, რომლის მთლიანი მოგება ხმარდება კონკრეტულ სოციალურ ბიზნესებს. ეს იყო ჩვენი არჩევანი და შესაბამისად აქამდე გვეგონა, რომ სახელმწიფოსთვის ქალაქისთვის იყო მნიშვნელოვანი ასეთი პროექტები გადაჭერა. ხო და აი დღეს ვთქვათ იგივე სტატუსის შენარჩუნება ხომ არ არის ასე ვთქვათ მახე თქვენთვის ახლა როდესაც ეს კაფე არსებობს იქნებ ჯობდეს აღარ იყოთ ვთქვათ მერიის იმედად დაუპარტნიორდეთ ბიზნეს ინვესტორებს ვისაც შესაძლოა ქონდეს ბიზნეს ინტერესი ამ კაფესთან მიმართებით იმიტომ რომ ბიზნესის წარმოება ვთქვათ იგივე სოციალური საწარმო სტატუსის გარეშე შესაძლებელია და კორპორაციული პასუხისგებლობის ფარგლებში შესაძლებელია ყველა იმ გონიზიების განხორციელება, რასაც აქამდე ახორციელებს. ვერ განხორციელდება და გეტყვით რატომ. ზიუში ტარდება ძალიან ბევრი სხვადასხვა შინაარსი თქვენი გონიზიება. ჩვენი კონცეფციის მიხედვით ეს არის გარემოს დაცვითი, ეს არის ბავშვებისთვის, ეს არის საგანმანათლებლო და შემეცნებითი აქტივობა, რომელიც ყველა გონიზიება ტარდება უფასოდ. თქვენ ვისაც ბიზნესი ეთვება შესაბამისად ყველა გონიზიება გადაიქცევა ფასიანი. ეს კაფე თავისი მონოპოლით რაც აქვს რომ იყოს ასე ვთქვათ თემისაწყომი ყველასთვის დააკეთოს ეს პროექტები, მაშინ გამოდის ყველაფერი უნდა გახდეს კომერციული და ფასიანი. აი ეს განასხვავებს ბიზნეს სოციალურ საწარმოებს და მის ოპერატორებს. შესაბამისად ესე წარმოუდგენელი ბიზნესმა განახორციელოს იგივე პროექტებს. ანუ რა არჩევანი გრჩებათ მაშინ და რას აპირებთ? ამ ეტაპზე ჩვენ თადია გვაქვს გეგმა, რომელსაც მივყავით ეტაპობრივად. ამ ეტაპზე მე მაქვს იმედი რომ ჩვენ მედიასთან მალე მოვახერხებთ შეხვედრას და გონივრულად განვიხილოთ არსებულ საკითხს. თავი არის ის, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი გუნდის კაფე. ეს არის ყველა კაფე იმ ადამიანებს, რომლებმაც 8 წლის წინ საკუთარი ხელებითაც კი მოიტანეს ეს სივრცე აქამდე. ზოგი ფიზიკურად ხმარებოდა, ზოგი ფინანსურად, ზოგი თავისი რესურსით. შესაბამისად ადამიანებს აქვს განცდა, რომ ეს არის მათი სივრცე. ეს სივრცე უნდა შევინარჩუნოთ უბრალოდ აი ამ კონცეფციით, რომელიც არის ჩვენს მიერ შემუშავებული. ეს კონცეფცია არ არის ვინმეს შემუშავებული და არავის არ უთქვამს, რომ მობძანდით თქვენ გააკეთეთ. პირიქით, ჩვენ მივედით ინიციატივით 2016 წელს ბატონ დავით ნარმანიასთან და ჩვენ წარმოვიდგინეთ ხედვა, რომელმაც გაამართლა და ეხლა გამოდის რომ ეს გაამართლა ხედვა, ეს ხედვა მუშაობს და უნდა რატომღაც საფუძვლის გარეშე გადავაბაროთ სხვა. ხო, აი საფუძვლის გარეშეა ეს ანა? საფუძვლის გარეშე. ანუ რეალურად ვთქვათ, არ შეიძლება რომ საფუძველი ის კი არ იყოს, რასაც მერია გეუბნებათ, არამედ თუნდაც ის რომ თქვენ აქტიურები ხართ, ვთქვათ, არ ვიცი, აქტივისტური ესე ვთქვათ მომენტებიც აქვს ხოლმე თქვენს კაფეს. მე აღვნიშნე მაგალითად იგივე რუსულ კანონთან მიმართებით, იგივე უმცირესობების მხარდაჭერასთან მიმართებით.
მიმართებით. შესაძლებელი არის, რომ პოლიტიკის დაკვეთა ამ შემთხვევაში ბიზნეს დაკვეთაზე საუბრობდით და პოლიტიკის დაკვეთა იყოს ეს, რომ ასეთი აღარ იყოს ეს სივრცე. ამაზე წამსვლელი ხართ? იცით, მე შეიძლება ბევრი ვარაუდი მქონდეს. ბოთ მე თვითონ ვცხადავ, რომ ჩვენ როგორც ვიყავით, ისეთები ვიქნები და ისეთები დავრჩებ. ვარაუდი ძალიან ბევრი მაქვს მე მინდა ვისაუბრო ყველა ეს ფაქტები შესახებ. შესაბამისად, აი ფაქტი რაც არის, ეხლა საფუძვლის გარეშე ხდება ეს ყველაფერი და მე მინდა მივიღოთ ჩემს კითხვებზე პასუხი. ჩემს თანამოაზრებთან ერთად. ან ჯერ კიდევ გაქვთ იმედი იმის, რომ მერია წამოვა თქვენთან მოლაპარაკებაზე და რეალურად ხელშეკრულება გაგიგრძელდებათ? იცით, რა შეიძლება ხელშეკრულება გაგიგრძელდეს სხვა ფორმით ან რაღაც გამოვნახოთ. სამთავარია, რომ ჩვენ არ დავკარგოთ ეს სივრცე. ფილისმა არ დაკარგოს ზიურის კაფე, როგორც იყო მანამდე, რომელმაც მე მგონი ბევრი დამეთანხმება, რომ ძალიან ბევრი წარმატებული პროექტი განახორციელა და მას გეგმაშიც აქვს ახლა მიმდინარე პროექტები, რომლებიც არ უნდა შეწყდეს. ჩვენ კი არ განვითარების ეტაპზე ვართ ისევ და ეს განვითარება არის წარმატებული. და მთავარია, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ თბილისში ასეთი სივრცე. მადლობა ანა, ეს იყო ანა გოგუაძე. ჩვენ ცხადია თვალს მივადევნებთ მზიურის კაფის გარშემო განვითარებულ მოვლენებს.